Ich heiße Salome und das ist ein Videovlog von Alta. Moge Salmobit, megobreba memkvie Salome da es aris Altas Videoblogi. Dges ganvikhilot saqopatskhovrebo teknikis iset tsnobil premium kharisxis germanul brands rogoris aris Aigi. Es aris brendi romlis ukanats dgas gamotsilebis 128 tliani istoria. Ambitsiuri, inovatoruli, kharisxiani da magali standartebis mkone kompania qovltsvis iqo orientirebuli tskhovrebis gaumjobesebas და მეტი კომფორტის შექმნაზე. დღეისთვის ალტას მაღაზიებში წარმოდგენილია აიგის საყოფაცხოვრებო ტექნიკის საუკეთესო პროდუქტები. სარეცხი მანქანები, მაცივრები, გამწოვები, ქურები, მიკროტალღური ღუმელები, ყავისა და ვაკუუმის აპარატიც კი. სანამ პროდუქტებს გააცნობთ მანამდე, მოგიყვებით ბრენდის ისტორიას. აიგის ისტორია იწყება შორეულ 1893 წელს. მისმა დამფუძნებელმა ემილ რატენაომ შეისყიდა ნათურების წარმოების პატენტი, რაც შემდგომში მრავალი წლის განმავლობაში კომპანიის ძირითად საქმიანობად იქცა. თავდაპირველად კომპანიას იცნობდნენ როგორც გამოყენებითი ელექტრონიკის გერმანულ საზოგადოებად. დასახელება აიგი კი 4 წლის შემდეგ დაერქვა. ბრენდმა სწრაფად მოიხვეჭა პოპულარობა და სულ მალე გახდა სიმენსის მთავარი კონკურენტი. 1897 წელს არქიტექტორმა პიტერ ბერნესმა დააპროექტა დღევანდელი ლოგოტიპი, რომლის ორიგინალი ფონტიც დღემდეა შენარჩუნებული. ნათურები, ელექტროძრავები, სარეცხი მანქანები, მაცივრები, გასკურები და სხვა მრავალი. უმრავლესობა მათგანი პირველად სწორედ ამ ბრენდის დამსახურებით გაჩნდა. 1900-იანების დასაწყისში გამოგონილი იქნა თმის საშრობი, რომელსაც აიგი დღემდე ძველებურად ფუენს უწოდებს. 1910 წელს კომპანიამ ავიამშენებლობაშიც კი სცადა ბედი და საკუთარი ბომბდამშენი წარადგინა. შემდეგი მოვლენები 1958 წლიდან ვითარდება. მაშინ ბრენდმა განაგრძო პოპულარობის მოხვეჭა და მსოფლიოს გაყურება ახალი გამოგონებებით. მაშინ პირველად იყო წარმოდგენილი სარეცხი მანქანა სახელწოდებით ლავამატი. მისი გაბარიტები დღევანდელი სარეცხის მანქანის მსგავსია, თუმცა ტევადობა მაშინ ჯერ კიდევ ნაკლები ჰქონდა. 1961 წელს გამოდის პირველი ჩასაშენებელი საყინულე მაცივარი. კიდევ 3 წლის შემდეგ პირველი სარეცხის საშრობი მანქანა. მაშინდელ მომხმარებელთა გაკვირვებას საზღვარი არ ჰქონდა, ვინაიდან წარმოუდგენელი იყო სარეცხის გაშრობა თოკებზე ჩამოკიდების გარეშე. 2005 წელს აიგი გაერთიანდა კომპანია ელექტროლუქსის კონცერნში, რის შემდეგაც ბრენდი კიდევ უფრო გაფართოვდა მსოფლიო ბაზარზე. საყოფაცხოვრებო ტექნიკის წარმოება გადანაწილდა გერმანიაში, იტალიასა და პოლონეთში. 2008 წლის შემდეგ ბრენდი აგრძელებს წარმატებულ საქმიანობას და საყოფაცხოვრებო ტექნიკის ბაზარზე მნიშვნელოვან პოზიციებს იკავებს. აიგი უდაოდ ლეგენდარული გერმანული კომპანია, რომელსაც სულ მალე 140 წელი შეუსრულდება. ბრენდის მიერ წარმოებული ტექნიკა გამოირჩევა ხარისხის უმაღლესი ეტალონით, ის გათვლილია მრავალწლიან და სანდო მოხმარებაზე. ახლა კი გადავიდეთ ბრენდის ამჟამინდელ პროდუქტებზე, რომლებიც ალტაშია წარმოდგენილი. ყველა პროდუქტი გამოირჩევა ინოვაციური ტექნოლოგიით, თანამედროვე დიზაინითა და მაღალი ხარისხით. მაგალითად, ეს 10 კილოგრამიანი სარეცხი მანქანა შრობის ფუნქციით მუშაობს მაგნიტურ ინვერტორულ ძრავზე. მისი დოლურა და წყლის მიწოდების სისტემა მოწყობილია ისე, რომ თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერი ტიპის ნაჭერი გარეცხოთ დაზიანების გარეშე. მრავალი პროგრამის შერჩევისას თქვენ თავად შეგიძლიათ შეიტანოთ ცვლილება პროგრამის ხანგრძლივობაში, რაც საკმაოდ იშვიათია და მხოლოდ პრემიუმ კლასის სარეცხ მანქანებს აქვთ. ერთ-ერთი კომფორტული რეჟიმია ორთქლის პროგრამა, რომელიც 25 წუთში ანახლებს 1 კილოგრამის მოცულობის ტანსაცმელს ორთქლის მეშვეობით, რაც ასევე ერთგვარი სტერილიზაციაა. სარეცხი მანქანა ძალიან ჩუმია ინოვაციური ძრავის და მაქსიმალური ხმის იზოლაციის დამსახურებით. ჩასაშენებელი ჭურჭლის სარეცხი მანქანა მაღალი ტევადობით. ის იტევს 14 კომპლექტამდე მოცულობის ჭურჭელს და რეცხვის სტრაფი რეჟიმი გააჩნია. რა თქმა უნდა, რეცხვის შემდეგ ჭურჭელს აშრობს კიდეც. ძალიან ჩუმია ინვენტორული ძრავის და ხარისხიანი იზოლაციის ხარჯზე. სრული რეცხვის ციკლს სჭირდება მხოლოდ 10 ლიტრი წყალი და 25 წუთი. ჩასაშენებელი კომბინირებული მაცივარი 360 ლიტრის მოცულობით და 360 გრადუსიანი გაგრილების სისტემით. საყინულის და მაცივრის გაგრილების სისტემა ერთმანეთისგან დამოუკიდებლად მუშაობს. იდევნება ზედმეტი ტენიანობა, რაც ხელს უშლის ყინულის და თოვლის წარმოქმნას. შედეგად კი საკვებს იდეალურ პირობებში ინახავს. არაჩერებს ზედმეტ სუნს, დინამიური გაგრილება კარგად ანაწილებს სიგრილეს ყველა თაროს შორისაც. გვაქვს ჩასაშენებელი ღვინის მაცივარი, მათთვის ვისაც უყვარს ღვინო. ის არაჩვეულებრივად ინახავს მას, მისი მოცულობა 128 ლიტრია და დაახლოებით 31 ერთეულ ღვინის ბოთლს ინახავს. ამავდროულად მაცივარს აქვს 6 ხის თარო. დიზაინი შავსა და ვერცხლისფერშია გადაწყვეტილი. გადავინაცვლოთ სამზარეულოს ჩასაშენებელ ტექნიკასთან.
ხუმელების და ქურების სექციაშიც ფართო არჩევანია. ჩასაშენებელი ხუმელები ორთქლით მომზადების ფუნქციით. ამ კონკრეტულ ხუმელებს გააჩნია სხვადასხვა რეჟიმები. პურისხობი და ბარბეკიუს მომზადებამდე. სულ აქვს 10 განსხვავებული რეჟიმი. თითოეული მათგანი მათი დეტალური პარამეტრები გვაძლევენ საშუალებას ჩაატაროთ ნებისმიერი სახის ექსპერიმენტი თქვენს კერძებთან. შესაძლებელია 30-დან 300 გრადუსამდე ტემპერატურით მომზადება. ორთქლის გამოყენება როგორც მომზადების პროცესში, ასევე ხუმელის წმენდის პროცესში, რაც ბევრად ამარტივებს მის მოვლას და გამოყენებას. ჩასაშენებელი ელექტრო, კომბინირებული და ინდუქციური ქურა. სრული ფუნქციონალით, უსაფრთხოების მაღალი სტანდარტით და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, თითოეული მათგანი მარტივი მოსავლელია. ინდუქციური ტიპის ქურა მთლიანად ელექტროა. ამ ტექნოლოგიის წყალობით ცხელდება მხოლოდ ქურაზე მოთავსებული მეტალის ჭურჭელი. იმ შემთხვევაშიც კი, თუ მაგალითად მასზე შოკოლადის ფილას ადებთ ჭურჭლის გარეშე, უბრალოდ არ გაცხელდება. აიგის ინდუქციური ტიპის ზედაპირი გამოირჩევა უამაზესი დიზაინით და უსაფრთხოების მაღალი სტანდარტით. მისი ზედაპირი შუშის არის, მართვა მთლიანად სენსორულია და იდეალურად ჯდება ინტერიერში. რაც შეეხება გამწევს, ის იდეალურად ჯდება სამზარეულოს დიზაინში. აქვს მართვის სენსორული პანელი, LED განათება და გაწოვის მაღალი სიმძლავრე. ყავის მოყვარულებისთვის აეგემ აი ეს პროფესიონალური ჩასაშენებელი ყავის 6 ჭიქიანი აპარატი გამოუშვა, რომელიც მოუხდება ნებისმიერ ინტერიერს და ინტეგრირდება ნებისმიერი ტიპის სამზარეულოში. ამ ხელსაწყოს პირად რობოტ ბარისტასაც დავარქმევდი. მისი ქონის შემთხვევაში თქვენ გეკნებათ უსაზღვრო შესაძლებლობები ნებისმიერი ყავის მოსამზადებლად. სენსორული მართვით თქვენ თავად შეგიძლიათ აირჩიოთ ყავის სიმწარე, ტემპერატურა, წყლის რაოდენობა და მრავალი სხვა პარამეტრი, იმგვარად რომ ნებისმიერი ყავის მოყვარული კმაყოფილი დატოვოთ. და სულ ბოლოს ვაკუუმის აპარატი. ესეც ჩასაშენებელია. ჯერ კიდევ არ არის ისეთი პოპულარული, თუმცა ვაკუუმში ნებისმიერი საჭმლის თუ კერძების შენახვა არის რეკომენდირებული. ამით საკვებს უხანგრძლივებს შენახვის ვადებს, ისე რომ ის არ კარგავს გემოვნურ და სასარგებლო თვისებებს. უსაზღვროდ შემიძლია აეგის პროდუქციაზე საუბარი. ამ დონის პრემიუმ ხარისხის ბრენდს ბაზარზე ცოტა ანალოგი ჰყავს. აეგის მთელი ტექნიკა ენერგოეფექტურია, მაღალი ხარისხის მასალისგან არის წარმოებული და აქვს 3-წლიანი გარანტია. თამამად შემიძლია ვთქვა, რომ დღეს საქართველოს ბაზარზე აეგი საუკეთესო გერმანული ბრენდია. მისი ისტორია გრძელდება, მე კი დღეისთვის დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.